მშვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. გაბრიელ ბერის დრო ამ რუბრიკიდან ვაგრძელებთ წიგნის კითხვას. თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა. ეს წიგნი ყველამ კარგად იცით, მოგვითხრობს მალხაზ ჯინორიას ავტორობით ჩვენი უდიდესი და უსაყვარლესი წმინდანის ღირსი მამის გაბრიელ აღმსარებელი სალოსის ცხოვრების შესახებ. და უმთავრესად აქ არის გადმოცემული ის სიტყვები, რომლებიც სიცოცხლეში გადმოგვცა მამა გაბრიელმა და შემდგომ ღვთისმადლით ჩაიწერა მალხაზ ჯინორიამ და სხვადასხვა მორწმუნეებმაც მოგვითხრეს მასთან შეხვედრის შესახებ და ვიმყოფებით 232 გვერდზე. მთლიანად ეს წიგნი მაინც ვინც არ იცის, ვეტყვი რომ არის 645 გვერდი. ფაქტიურად ჩვენ არა, უფრო მეტია. 662 გვერდისგან შედგება და ფაქტიურად ჩვენ მესამედი თითქმის წავიკითხეთ ღვთისმადლით. ეხლა გავაგრძელოთ ამ ძვირფასი წიგნის კითხვა. გაბრიელ ბერის მონათხრობიდან. დედისერთა ახალგაზრდა ვაჟი შეკრული ბოროტისაგან ტყეში იყო გავარდნილი და სახლში ძლივს მიყავდათ. დედამისმა მთხოვა მიშველეო. მაშინ სემინარია სამთავროში იყო. სემინარიდან ერთი სტუდენტი წავიყვანე, უთხარი რომ კვეთებულის მეშვიდე ლოცვას ვკითხულობდი. მღვდელი გახდები, გამოგადგება და წამოდი, მომეხმარე მეთქი. წამომყვა, ჩემ დამხმარეს უთხარი, შენ ზურგიდან დამიჭირე მეთქი. ავიღე კურთხევანი და რომ წავიკითხე, თვალთ დამიბნელდა. ვერაფერს ვარჩევდი. პირიდანაც ქაფი გადმომდიოდა, წავბარბაცდი. რადგან უკან მაგდებდა უხილავი ძალა, გონება არ დამიკარგავს. ცოტა ხანში ღვთისმადლით პირჯვარი გამოვისახე, ყველაფერი გადაიწმინდა. გამოვკეთდი და კითხვა დავიწყე. ეს ერთი ადამიანის გადაურჩა დემონის მახეს. გაბრიელ ბერს თხოვეს ახალგაზრდა გარდაცვლილი ყმაწვილის სულისათვის ელოცა. სულზე მოუსწარი. შენ არ იცი ამით რამხელა მადლი გააკეთე. შენ ამ ბიჭის სული გადაარჩინე. ღმერთმა შეგიწიროს. უთხრა თამარ ბოჭორაძეს მამა გაბრიელმა. მოგვიანებით ბიჭის დედისაგან ცნობილი გახდა, რომ მისი ოჯახის წევრებს ძვირფასი თვლებით მოჭედილი ჭურჭელი უპოვია და სახლში შეუნახავთ. რამდენჯერმე ზდომებია და ამ ნივთისგან ბეჭდებისა და საყურეების გაკეთება, მაგრამ ვერ მოუხერხებიათ. შვილი რომ გარდაეცვალათ, ნაპოვნი ჭურჭელი მღვდელთან მიიტანეს. მღვდელმა უთხრა, რომ ეს ჭურჭელი ბარძიმია. ღმერთმა არ გაგწირათ, კიდევ კარგი მოიტანეთო. ბიჭის დედამ შეჩივლა, მოტანა დავაგვიანე, უკვე დავისაჯე. კიდევ კარგი არ გადავადნე და სამკაულები არ გავაკეთე. ვინ იცის როგორ დავისჯებოდი, ღმერთმა გადამარჩინა. გონებაში ნათელი აზრი მომეცა და ეკლესიაში მომატანინა. ვინ იცის ჩემი შვილის სულს რა ბედი ეწეოდა. დედის სახით უკვე მართლ მორწმუნე ადამიანი საუბრობდა. გაბრიელ ბერი ყველას, ვინც კი სასწაულს ეძიებდა, მოუწოდებდა, არ დაეძლია ცდუნებას. რადგან ამით ეშმას ბრჭალებში აღმოჩენის დიდი საშიშროება იქნებოდა. მასწავლიდა, გამოცხადებას ჩარჩოებში ნუსვამთ. უბრალოდ თქვი, არ ვიცი ვისგანაა. სიზმარი არის ღვთისაგან, ეშმაკისგან და საკუთარი გონებიდან გამომდინარე. ისეთი დრო მოდის, სიზმრებს ნუ დაუჯერებთ. თუ რამეა გამოცდილს კითხეთ. ვინ უნდა ჩავთვალოთ ამ საკითხში გამოცდილად? მხოლოდ წმინდად მცხოვრები.
რომელიც სულიერების მაღალ საფეხურზე იმყოფება და სულიწმიდის ის მადლი აქვს მინიჭებული, რომ განარჩიოს კეთილი და ბოროტი ერთმანეთისგან. სიზმარს არ უნდა დაუჯერო, რადგან შენი გონებით ვერ ჩაწვდები, რომელია ღვთისაგან და რომელი ბოროტისაგან. გამოცხადებას ნურც მიიღებ და ნურც განაგდებ. რამე თუ მიღებით შეიძლება ეშმაკი მიიღო, არ მიღებით კი შეიძლება უფალი არ მიიღო. ამიტომ თქვი, არ ვიცი. აირჩიე ოქროს შუალედი, რომელსაც თავმდაბლობა ჰქვია. ერთხელ უთხრეს, მამა გაბრიელ წუხელ სიზმარში ქრისტე ვნახე. როგორ ნახე? იკითხა მან. აი ციდან ჩამოვიდა, გაიარა, გამოიარა და მდელოზე დაჯდა. მე ეგ რა არის? გაიარა, გამოიარა და არაფერი ბრძანა? ეგ არ არის სწორი სიზმარი. მასთან მისულმა ქალბატონმა ასეთი რამ უამბო. მამა გაბრიელ, სიზმრა თეთრ წვერა მოხუცი მეცხადება და საქართველოს მომავალზე წინასწარ მეტყველებს. დაუჯერო? ღვთისაგანა? როცა შენს თავს წმინდა ანგელოსთა შორის იხილავ, ამას კი ნუ დაიჯერებ. როცა შენს თავს ჯოჯოხეთში ნახავ, ის დაიჯერე. როცა ღვთისაგანაა სიზმარი, შენს ცოდვებზე დაგაფიქრებს, ამ პარტავნებას განაგდებს და თამდაბლობაში შეყავხარ. მამა გაბრიელთან ჩემი მეზობელი 15 წლის თეონა შაშვიაშვილი მივიყვანეს სტუმრად. გაბრიელ ბერმა სიყვარული დალოცა იგი, მოეფერა და დამშვიდობებისას სხვებისაგან განსხვავებულად აკურთხა. სახლში მიბრუნებული გოგონა საოცარი სიმსუბუქით აღსებულიყო, საღამოს სიზმარში ჩვენება იხილა. სიონის ტაძართან მტკვრის სანაპიროზე მანქანებით გარშემორტყმულ გზაზე გაბრიელ ბერი იდგა და ქადაგებდა. ტანთ ბერის შავი ჩოხა და კუნკულ ბარტყული ემოსა. კერძზე ჯვარცმა ეკიდა. წმინდა გიორგისა, ქართული ჯვარცმით. ის, რომელიც ხატშიც მენახა, მისგან კურთხევას მიიღებდა, მანქანაში ჯდებოდა და მიდიოდა. სულ მალე მხოლოდ მე დავრჩი, მოშორებით მდგარი. ბერმა თითი დამიქნია, მოღუშულმა და წაფშეკრულმა მკაცრად მითხრა: მოდი შენ ჩემთან. დამაჩოქა, თავზე ხელი დამადო, იმ სიტყვებით მაკურთხა, როგორც ცხადში მაკურთხა და ლოცვა დაიწყო. დიდხანს ლოცულობდა. უხმოდ. სიტყვებს ვერ ვარჩევდი. მერე ფეხსი ამაყენა და კვლავ მაკურთხა, რომ ჯვარცმისათვის მეამბორებინა. უცბად დიდ ტაძარში აღმოვჩნდი. სვეტი ცხოველს გავდა. მაგრამ არც ფრესკა ჩანდა სადმე და არც ხატი. ირგვლივ სიბნელეს სუფევდა. ჩემ წინ ყავისფერი ლამაზად მოჩუქურთმებული რკინის ალაყაფის კარი ეკიდა. წინ ლამაზი ქალი იდგა. შავი დაშვებული თმებით გრძელი კაბა ემოსა. მასში მარიამ მაგდალინელი შევიცანი. გრძნობდი, რომ ალაყაფს იქით საოცარი ნეტარება მელოდა და შევეცადე შევპარულიყავი. ჩემ წინ მდგარ ცხაურს გადავაბიჯე და კარიბჭე შევაღე. ყუნაპეც სიბნელეში, სადღაც შორ სიღრმეში. სანთლის შუქივით ნათება შევნიშნე და ხმებიც მომესმა. მივხვდი, რომ იქ 64 იყო და თუ ჩქარა არ შევიდოდი, საშინელება მოხდებოდა. მაგრამ ალაყაფის წინ დგომა ქალმა მხრებში ხელი ჩამავლო და ცხაურს გარეთ გამომაბრუნა. გაუძალნიადი, მაგრამ ხელის მკრით ჩამომიცილა და კარებს გადაეფარა. ვეღარაფერი რომ ვერ გავაწყვე, მუხლებზე დავეცი და შევევედრე, ჩემი თავხედობით განრისხებულმა მკაცრად მითხრა: არა, შენს 64-ის ღირსი არ ხარ. ცრემლები წამომცვივდა. დაჩოქილმა მხოლოდ ეს ღა მოვახერხე, პირჯვარი გამოვისახე და ვთქვი,
სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ამინ. ქალს შევებრალე. ახლოს მოვიდა და გვერდით დადგა. უცბად ალაყაფის კარი გაიხსნა და იესო გამოვიდა. ხრებამდე დაშვებული თმები და წვერი ჰქონდა, როგორც მის ხელთუქმნელ ხატზეა გამოსახული. არაბუნებრივად თეთრ სახეს დიდი თვალები უმშვენებდა. უბრალო, სადა თეთრი პერანგი ეცვა, ხელთ ისეთი დიდი წიგნი ეპყრა, რომ კერც უფარავდა. წიგნს ყავისფერი მოჩუქურთმებული რკინის ყდა ჰქონდა. ქრისტეს უამრავი ადამიანი მოჰყვებოდა. ზოგს გვირგვინი, ზოგსაც შარავანდედი უმკობდა თავს, უფალი წინ იდგა. წიგნი ანალოგიაზე დადო, გადაშალა და მის სარკისებრ ფურცლებზე ჩემი ცხოვრება აღიბეჭდა. რასაც ამოიკითხავდა, მათ ზემოთ გამოისახებოდა ჰაერში მოფარფატე აღმოსავლურ კაბებში გამოწყობილი მოცეკვავე ქალების სახით. გრძნობდი, რომ ეს ქალებიც მე ვიყავი. თითოეულ ჩემს ცოდვაზე იესოს უზარმაზარი კურცხალი გადმოვარდებოდა თვალთაგან და წიგნზე ეცემოდა. შეძრწუნებული, მუხლზე დაცემული, უხმოდ ვევედრებოდი. უფალო, იესო ქრისტე, შემიწყალე მე ცოდვილი. არ ვიცოდი, უგუნურებით რას ვიქმოდი, კიდევ ერთხელ მომეცი მონანიების საშუალება. ამას შენი ცხოვრება განსჯის. თქვა მან და გავიდა. იქ მდგომი ადამიანები შუაზე გაიყვნენ და თითქოს ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ერთი რომ ჩემს ცოდვას იტყოდა, მეორე კეთილსაქმეს დაუპირისპირებდა. ბოლოს ბევრს ეცადნენ და თქვეს, მოდი ჯოჯოხეთში ჩავუშვათ, ვაჩვენოთ რას იმსახურებს. თითქოს ხელი მკრესო უფსკრუში ჩავეშვი. უხაერობისა და სიცხისაგან სული მეხუთებოდა, მაგრამ იქ, სადაც აღმოჩნდი, დღე იყო. გაჩეხილი წყის ნაკაფში სოფელი მოჩანდა. გადამწვარ გადაბუგული სახლებით. ალაგ-ალაგ ცეცხლი კიდევ ენთო. სოფელი დასახიჩრებული ადამიანებით იყო დასახლებული. გაღიზიანებული ხალხი ერთმანეთზე მიიწევდა და იყო ერთი კბილთა ხრჭენა, რომ დამინახე ჩემკენ გამოიწიეს. ერთი მათგანი მომიახლოვდა და ლამის წვდა კიდეც, მაგრამ მას შავი ტყავის ლაბადიანი კაცი გადაეღობა და უთხრა, არა, ეს ჩემი მსხვერპლია. მან საყელოში ჩამავლო ხელი და დამემუქრა. აქამდე ჩემი მონა იყავი. ახლა ჩემი ხარ, სულ ხორციანა და რასაც გეტყვი, იმას გააკეთებ. მერე ჰაერში ამზიდა, მთელი ჯოჯოხეთი მომატარა, თან იქაურ წესრიგს მაცნობდა. დაღამდა. სოფელი ერთ დიდ კოცონად აბრიალდა. ცეცხლის შავწითელი ენები ირგვლივ ყველაფერს წუდებოდნენ. კოცონს ირგვლივ ხორხოცობდნენ და ღრეობდნენ კაცები, რომლებიც გრძნობდი ეშმაკები უნდა ყოფილიყვნენ. მათ შორის ასე 45-ოდე წლის საშუალო სიმაღლის ჩამომხმარი და ბოროტსახიანი კაცი იჯდა. ეტყობოდა ეშმაკეულთა უფროსი იყო. იგი თვალებ მოწყურული უხსნიდა დანარჩენებს. რაც უფრო მეც სულს მოვიპოვებთ, მით უფრო ადვილად დავამარცხებთ ღმერთს. ადით და მაქსიმალურად იაქტიურეთ. თვალი გავახილე. მზიანი დილა იყო, საშინელი კოშმარისაგან სიმწყლის ოფლში ვიწურებოდი. იმდენად ცხადი იყო ყოველივე, ეს აღმოხდა კიდევ აქ ვარ. ჩემი ცოდვილი სულისათვის მთელი 2 კვირის განმავლობაში გადაბმულად ვტიროდი. ვიცოდი უფალმა ამ სიზმრით წყალობა მოიყო და შემაგნებინა ცოდვებისათვის, რასაც მოვიმკიდი. მე ხომ ჯოჯოხეთი ვიხილე, ეშმაკებს ხედავდი და აღვიქვამდი ისე, რომ ღვთისნებით ჩემი სული არ დაზიანებულიყო. მართლაც იესო ქრისტეს შეწევნით
ამ ფაქტმა პატარა გოგონას იმდენად გაუღვიძა სარწმუნოება სულში, რომ მას შემდეგ ამ ქვეყნიურ ცდუნებებს განერიდა და ეკლესიური გახდა. ერთხელ მამა გაბრიელი მეძდამეს იზმრა. ძილში მარიგებდა და დილით გახარებულმა გავიღვიძე. 2 დღის შემდეგ მივედი მასთან და სრულიად მოულოდნელად მითხრა: გუშინ წინ შენთან ვიყავი სიზმარშიო. კიდევ ერთი სიზმარი ვიხილე, თითქოს კბილი მომძვრა. როცა გამეღვიძა, კბილი მართლაც აღარ მქონდა. მომვარდნოდა. შეშფოთებულმა სასწრაფოდ მამა გაბრიელისკენ გავწია. როდესაც ბერთან მივედი, მოკითხვის შემდეგ მინდოდა მეამბა ნანახი. დავიწყე მოყოლა, კბი არ დამაცალა და მითხრა: რა საერთო აქვს კბილს სულთან? ამრეზი ჩემიძახა მამა გაბრიელმა და ხიბლი კვამლივით გამიფანტა. შემდეგ დიდხანს ვისაუბრეთ ადამიანის ცდუნებებსა და ცრუ სასწაულებზე, რომლებიც დიდად საზიანოა მორწმუნის სულისათვის. სად იქნება ახლა ნოსტრადამუსი, რომელიც თავისი ხილვებით წინასწარმეტყველებდა? ვკითხე ბოლოს. ნოსტრადამუსი იუდასთან ერთად ზის კამერაში. ერთი მორწმუნე იხსენებს: გაბრიელ ბერის სტუმრობის შემდეგ ჩვენთან ერთი მეზობელი ძლივ შემოლასლასდა და დედას უსაყვედურა რა არის ის ვინ ყავდა ჯვარი გადამწერა და მას შემდეგ ფეხზე ვეღარ დავდექი. დედამ ესამბავი მამა გაბრიელს რომ მოამბო, მან შუბლი შეიკრა და თქვა: ცუდი არავისთვის გამიკეთებია, იმას ის დაემართა, რაც თქვენთვის უნდოდა. ძვირფასო ტელემაყურებლობ, აქ შევწყვიტავთ დროებით წიგნის კითხვას, ჩვენს ეთერში რეკლამაა და მალე დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დავბრუნდით რეკლამიდან. ვაგრძელებთ წიგნის კითხვას, ჩემი სიცოცხლე თქვენი სიცოცხლეა. ღირსი მამის გაბრიელ აღმსარებელის სალოსის ცხოვრების შესახებ მოგითხრობთ. სახლში 3 ზედაშე გქონდა. დედას სად რომელი ზედაშე იყო, ფურცელზე ჰქონდა ჩამოწერილი. დაგვეკარგა ეს ფურცელი, რასაც ძალიან განვიცდიდით. კითხავთან წასვლა შემომთავაზეს. ის ყველაფერს გეტყვისო. წავიღეთ ცალ-ცალკე შეხვეული ზედაშე ძირიდან აღებული მიწა, სანთელი და წავედით მკითხავთან. მკითხავმა სანთელი აანთო თუ არა, მუხლებზე დაიწყო ხელების ცემა და ვიშვიში. ვაიმე შვილოს ზახილით საშინელებებს მეუბნებოდა, როცა უთხარით რომ ჩვენ მხოლოდ ზედაშეები გვაინტერესებდა, მანაც გვითხრა სად რომელი ზედაშე იყო. იმ საღამოს ისე ავნერვიულდი, რომ ძილზე ლაპარაკი ზედმეტი იყო, საშინელ დღეში ვიყავი, 3 კაცი საწყოლზე ვერ მაკავებდა. მთელი ღამე მხოლოდ რამდენიმე წუთი თუ ჩამეძინა. სიზმარი ვიხილე. ვზივარ მარანში, შემოვიდა თეთრ ტანსაცმელში გამოწყობილი ქალი. ხელში ღვინით სავსე ჭიქა ეჭირა და შემეკითხა, ხომ გაიგე სად რომელი ზედაშია? კი მეთქი, უპასუხე, მან გაანგრძო. ამის შემდეგ ამ ზედაშეებთან გაშლის სუფრას. შენი და ბედნიერი იქნება და შენ მეორედ მკითხავთან მისული აღარ გნახოთ. გათენდა თუ არა თბილისში წამოვედი. ჩემს დას ყველაფერი დაუმალე და ჩუმად წავედი მამა გაბრიელთან. მამა გაბრიელი კარებში შემომხვდა, თავჩაქინდრულმა უთხარი რომ მკითხავთან ვიყავი. მერე თუ გაიგე რა ზედაშეებია? კითხა მამა გაბრიელმა და თან ჩამომითვალა რა რომელი ზედაშე იყო, ადგილზე გავქვავდი. გაბრიელ ბერმა ამიხსნა. ჯადო არსებობს. მაგრამ თქვენთან რა უნდა? მე აქ არა ვარ? ამანთებინა სანთლები, როცა ბოლო სანთელი ავანთე, ახლა წადით. მითხრა, თავად კი სანთლებთან დარჩა. ერთხელ სოფელში რომ ჩავედით, მამიდა შემეკითხა,
სახში დედის ნაქონი ტანსაცმელი თუ დაგრჩათო. უპასუხეთ რომ დაგრჩა. როგორც გაირკვა დედის ერთ ნაცნობ ქალს დედაჩვენი სიზმარში შიშველი უნახავს ტანსაცმელს ითხოვდა და უნდოდა მისი სამოსელი ჩვენს სახში რომ დარჩა სოფელში მიცვალებულებისთვის გაეტანებინათ. ყოველივე მამა გაბრიელს უამბეთ. ჩაფიქრებული გვისმენდა და უცებ არაადამიანური ხმით დაიღრიალა. ო სატანა! ისეთი ყვირილი და მუშტების ქნება დაიწყო რომ გულში გავიფიქრე, ხომ არ გაგიჟდა მეთქი. როგორც იქნა დაწყნარდა და გითხრა. არავითარ შემთხვევაში არ მისცეთ. ყველაზე ძლიერი ჯადო მიცვალებულებზე კეთდება. ჩვენ წამოვედით იმ რწმენით, რომ იგი დიდხანს ილოცებდა ჩვენთვის. ამის მეტად ტანსაცმელი აღარ მოუთხოვიათ. ბერის სარწმუნოებრივი სიმტკიცით გაკვირვებულმა მონაზონმა ინტერესით კითხა: მამაო, როგორ ახერხებ ეშმაკთან ბრძოლას? მაგას ვსწავლობ 50 წელია და შენ ახლა გინდა ისწავლო? ღიმილით უპასუხა მან. ერთხელ თავს გადახდენილი ამბავი გაიხსენა. ერთ ღამეს თბილისში ყოფნისას უფლის ანგელოს გაუგვიძებია და უბრძანებია: წამომყევიო, თურმე ხოჯევანის სასაფლაოზე მივიდნენ. იქ რომელიღაც საფლავის გახსნა უბრძანები ანგელოს. ისიც დამორჩილებია. უსიტყვოდ და დაუწყია 9. კარგახნის მუშაობის შემდეგ საფლავისთვის უცხო საგნებს წაწყდომია. ხელით გაკეთებულ თოჯინასა და მასში ჩაყრილ ნემსებს. ანგელოს კვლავ უბრძანებია უკუღმა გადაეყარა ეს ყველაფერი. ისე რომ ერთმანეთს არ შეხებოდა. ასე დააშლევინა ვიღაცის შეკრული ბოროტება ჯადო. 3 დღის შემდეგ მამა გაბრიელს სიზმარი უნახავს. გაბრიელ ბერის ნამბობი. ვარ თათრების სოფელში. გზაზე მივდივარ. აქეთ-იქით პატარ-პატარა თეთრბანიანი სახლებია ჩამწკრივებული. ერთ-ერთ სახლს მხოლოდ ერთი კედელი შერჩენია და სადაცა ისიც აიქცევა. კედელთან ახალგაზრდა ჩადრიან ქალს აკვანი დაუდგამს და არ წევს. ქალო, გადმოდგი აქეთ აკვანი ვეუბნები კედელი დაგეცემა და ბავშვთან ერთად დაიღუპები. მან არც კი მომაქცია ყურადღება და განაგრძო აკუნის რწევა. ასე გავაფრთხილე 3 ჯერ. მესამე გაფრთხილების შემდეგ წყნარად შემომხედა და ღიმილით მითხრა: შენ ისეთი სიკეთე გაგვიკეთე, რომ ეს კედელი კი არა, ვერაფერი ვეღარ მოგვერევაო. გაბრიელ ბერი ქადაგების დროს თავისი მოქმედებით თითოეულ სიტყვას აცოცხლებდა. ამ სწავლებას გულში გვიმკვიდრებდა და გონებაში გვიბეჭდავდა. სიკეთის კეთებასაც სიბრძნე სჭირდება. კეთილი ის კი არ არის, ვინც სიკეთეს აკეთებს. არამედ ის, ვისაც ბოროტების ქმნა არ შეუძლია. ვისაც შენზე მცირე სახსარი აქვს, მას რომ დაეხმარები, ასეთი სიკეთეა ღვთის წინაშე შეწირული. ისე კი კეთილი ყველასათვის უნდა გინდოდეს. თავის მეგობრებსა და როგორც თავადვე მიმართავდა სიყვარული და მოწყალედ მრევლს ასწავლიდა. ზოგი იტყვის სიყვარული მაქვსო. იციან კი რა არის სიყვარული. ვინ ჩაწვდება სიყვარულს? აბა მითხარით, რა არის სიყვარული? ეკითხებოდა მათ. ცოტა ხნის შემდეგ თვითონვე განუმარტავდა სახარებიდან. სიყვარული სულგრძელი და ტკბილია. მას არ შურს, არ ქედმაღლობს, არ ამპარტავნებს, არ ჩაიდენს უწესობას,
არ ეძიებს თავისას, არ განრისხდება, არ განიზრახავს ბოროტს, არ ხარობს სიცრუით, არამედ ჭეშმარიტებისაგან ისწრაფვის, ყველაფერს იტანს, ყველას უჯერებს, ყველას იმედი აქვს, ყველაფერს ითმენს. ესა ნამდვილი სიყვარული. ამაშია ადამიანის ბედნიერება. მთავარია სიყვარული, მაგრამ ამაზე უფრო მთავარია თუ როგორ ვისწავლოთ ეს სიყვარული. ესე იგი, თავი თუ არ დავიმდაბლეთ, არაფერი გამოვა. უნდა უარყოთ საკუთარი თავი. უნდა უარყოთ საკუთარი თავი. ნება. უნდა დავრწმუნდეთ, რომ ვართ ცოდვილნი. ტანჯვის გზით უნდა მიაღწიოს ადამიანმა ჭეშმარიტ რწმენამდე და მოიპოვოს ჭეშმარიტი სიყვარული და ცხოვრება. სიყვარულს ეგოიზმი უპირისპირდება. ეგოისტი არაფერს გასცემს. იგი მხოლოდ თავისთვის ზრუნავს და მთელი ქვეყნის სიმდიდრეც რომ მოიხვეჭოს, მაინც ვერ დაკმაყოფილდება. წამოიწია პირჯვარი გამოისახა და სახარების სიტყვები წარმოთქვა. ხოლო მე გეტყვი თქვენ, გიყვარდეთ მტერნი თქვენი და აკურთხევდით მწყევართა თქვენთა და კეთილსა უყოფდით მოძულეთა თქვენთა და ულოცევდით მათ, რომელი გმძლავრობენ თქვენ და გდევნიან თქვენ, რაითა იყვნენ თქვენ შვილ მამისა თქვენისა, ზეცათაისა, რაიმე თუ მზემისი აღმოვალს ბოროთ და ზედა და კეთილთა და წუმს მართალთა ზედა და ცრუთა. მათ ეს სახარება მეხუთე თავი, 44 და 45 მუხლები. მე უკვე მესმის კითხვა, ბოროტი კაცი როგორ შევიყვაროთ? ბოროტება ცოდვა შეიძულეთ, თვით ადამიანი კი გებრალებოდეთ და გიყვარდეთ. ღმერთმა უწყის იქნებ ის, ვინ ჩვენ დღეს გვძაგს, ხვალ ლოცვით, ცრემლით, მარხვითა და სინანულით განიწმინდოს და ანგელოზის მსგავსი გახდეს. ბევრი ყოფილა ასეთი ადამიანი, თვითონ სიყვარულის პასუხად ლანძღვას, გინებას, დაცინვასა და შეურაცხყოფას რომ იღებდა, გაოცებულნი ეკითხებოდნენ, ნუ თუ კიდევ გიყვარსო ისინი. სევდიანად შეხედავდა შემკითხველს და ეტყოდა, უფრო მეტად მიყვარს და მებრალებიან. როდესაც ადამიანში სიყვარულს ვერ დაინახავდა, გულის ტკიოდა და წუხდა. სადაც სიყვარული არ არის, იქ ჯოჯოხეთია. უფალი სხვის უბედურებას იმიტომ გაჩვენებს, რომ გცდის, რას გააკეთებ, ილოცებ თუ არა მოყვასისათვის, დაეხმარები თუ არა მას და ამით სიყვარულში წვრთნისაკენ მოგიხმობს. გაბრიელ ბერის სიყვარული არა მხოლოდ ღვთის ხატად შექმნილ ადამიანთ, არამედ ყოველი სულიერი თუ უსულო ღვთის დანაბადი და შექმნილი მისი უსაზღვრო სიყვარულისა და მოვლა პატრონობის საგანს წარმოადგენდა. მამა გაბრიელთან საუბრისას ერთ მონაზონს თაგვი ფეხზე ააცოცდა და ტანსაცმელში სირბილი დაიწყო.
სასო წარკვეთილმა მამა გაბრიელს შეხედა, მან მაშინვე გაიგო მისი შეწუხების მიზეზი, წამით გახედა და გაშეშებული თაგვი უმალ ძილს დავარდა. თაგვებს ხვალ წამალს დაუყრიდა, ყველას დავხოცა, უთხრა მონაზონმა. არ დახოცო. ცუდონი არიან. ჩემს საბანშიას დარბიან, მაგრამ არ მაწუხებენ. არაუშავს იყვნენ. სთხოვა ბერმა. მეორე დილით არც ერთი თაგვი არ ჩანდა. მამა გაბრიელ, თაგვები სად არიან? შეეკითხა მოძღვარს მონაზონი. წმინდა ნიკოლოზს ვთხოვე და ყველანი წავიდნენ. უპასუხა ღიმილით. დიდმარხვის წინ მიტევების დღეს მამა გაბრიელი ტაძარში ჩავიდა, ამბიონზე მუხლი მოიყარა, შენდობას ითხოვდა და ქადაგებდა სიყვარულით გაგვეტარებინოს ყოველი დღე. თუ ვინმეს განურისხდებოდა ცდომილებისათვის და ისე დაღამდებოდა, რომ ის შენდობისთვის არ მოვიდოდა, თვითონ აკითხავდა და სთხოვდა, მაპატიე, თუ რამე გაწყენინეო. მედიკო მელაძის მოგონებიდან ნუშის ყვავილი 1989 წელს ივერის ღვთისმშობლის ხატის ასლი საქართველოში ჩამობრძანდა. მთელი ერი სიხარულითა და სიყვარულით შეეგება მას. ღვთისმშობლის სასწავლებელი მორწმუნენი დილის 8 საათიდან ცხეთის შესასვლელთან შეეგებდნენ სასწაულმოქმედი ხატის შებრძანებას წმინდა ქალაქში. ერთ-ერთი მორწმუნის დაამბობი. დილით სიხარულმა გამაღვიძა, გზად 5 წითელი ყვავილი შევიძინე და მცხეთის გზას შევუდექი. შესასვლელთან სანეტარო სურათი გადამეშალა. სამთავროს დედები გალობდნენ, ირგვლივ საკმევლის სურნელება იბრძქვეოდა. მთაზე პატარძლებივით შემკობილი თეთრ მანდილში გახვეული ნუშის ხეები გაფანტული იყვნენ. ნისლიც კი მუდამ თეთრი ნისლი მოვარდისფრო ცისფერს იკრავდა. მზე იქაურობას, ბრწყინვალებას მატებდა და სულიერმა ნეტარებამ იმდენად შემიპყრო, რომ ფეხის გადადგმა გამიჭირდა. ერთ ადგილას გაშეშებული თვალით ხარბად დავეწაფე ბუნებისა და ხალხის ერთობლივ ზეიმს. მამა გაბრიელი დავინახე, სერიოზული, ჩაფიქრებული, ყველას თვალს გვადევნებდა, შემომხედა, დამაკვირდა, გამიღიმა. თითქოს მეძახდა, მაგრამ მე ვერ მივედი, მგონი მიმიხვდა, ზერა მომაცილა და ისევ ღრმა ფიქრებს მიეცა. იქნებ არც ფიქრობდა, იქნებ ყველა ჩვენგანს ლოცავდა. ჩემს წითელ ყვავილებს ერთი მორჩილი დაჟინებით უმზერდა. ვიგრძენი, რომ მასაც ღვთისმშობლისთვის სურდა ყვავილების მირთმევა. რამდენიმე ყვავილი მივაწოდე, უხმოდ გამომართვა და მადლობის ნიშნად თავი დამიკრა. მამა გაბრიელს შევხედე, ის ჩემკენ ჩუმად იმზირებოდა. ვერც მაშინ მივედი რაღაც მაჩერებდა, უცებ ჩემი ერთი სულიერი და მოპირდაპირე მხარეს გადავიდა. მთის ფერდობზე შეფენილ აყვავებულ ნუშის ხეებს ტოტები მოატეხა და ჩემ გარდა ღვთისმშობლის შესამკობად გამზადებული ნუშის ყვავილები ყველას ჩამოურიგა, გული ჩამწყდა. ცრემლი მომებჯინა, ისე ძალიან მინდოდა თეთრი ყვავილები. თითქოს ზეიმს მოვწყდი და სრული მარტოობა ვიგრძენი, თავი ჩავღუნე. შემდეგ ისევ მამა გაბრიელს შევხედე, იგი ჩემკენ არ იყურებოდა. ამასობაში მასთან ჩემი სულიერი და მივიდა და ბოლო ტოტი გაუწოდა მას. მას ტოტისკენ არც კი გაუხედავს, ისე უბრძანა, ახლა იმას მიეცი. და ჩემზე ანიშნა. მან რაღაცის თქმა დააპირა, მაგრამ მამა გაბრიელმა შეაწყვეტინა, ხმა, რასაც გეუბნები, ის შეასრულე. უსიტყვოდ შეასრულა მამა გაბრიელის ნება, ბერმა კვლავ გვერდზე გაიხედა და ჩემკენ აღარც გამოუხედავს. მე კი სიყვარულითა და მადლიერებით სავსე მამა გაბრიელს მადლობას უხდიდი.
და აი ივერის ღვთისმშობლის ხატის მობრძანდა, სვეტიცხოვლის გზას დავადექით, ლოცვა კურთხევა, ზეციური მადლის სიყვარული და ერთობა უხად იფრქვეოდა ირგვლივ. სვეტიცხოველში ზარების რეკვა, გალობა და დიდება, სულიერი აღმავლობა, სინანული, წრემთა ფრქვევა, ვედრება, შენდობა და ნეტარება გამეფდა. წირვა და სამადლობელი ვედრება დასრულდა. მოულოდნელად წვიმა წამოვიდა. ფეხით გავემართე ავტობუსის გაჩერებისაკენ. ტრანსპორტმა დაიგვიანა, მანქანებს დაუწყე თვალთვალ, იქნებ ნაცნობმა გამიჩეროს და დასველებას გადაურჩე მეთქი. მაგრამ ჩემდა გასაოცრად არავინ გამიჩერა. ბოლოს თითქმის ცარიელმა მანქანამ ჩამოიარა, შიგ ჩემი სულიერი დაიჯდა. ახალგაზრდა გოგონასთან ერთად მათ შემომხედეს, მაგრამ უცბადვე ამარიდეს თვალი და გზა განაგრძეს. ვიდექი მარტოდ და სადაც გულის სიღრმეში ჩაბუდებულ ყრუტკივილს გამოვყავდი საშინელი სიცარიელისაგან. უცებ მეორე მხარეს მამა გაბრიელი დავინახე. ის უკვე მზერას აღარ მარიდებდა, პირდაპირ ჩემკენ წამოვიდა, მომიახლოვდა და უბრალოდ მითხრა: იცოდე, მარტო არ ახარ. ღვთისმშობელია შენთან და მე მამა გაბრიელი. ჩემდა გასაოცრად ავტობუსის მალე მოვიდა, ბერს მადლობა გადაუხადე, იგი დიდხანს და დაჟინებით უმზერდა ჩემს ავტობუსს. ფანჯარასთან ვიჯექი და მთელი გზა მასზე ვფიქრობდი, თვალწინ მისი სახე მედგა. ჩემდა უნებურად გულში ერთსა და იმავეს ვიმეორებდი, შენ ხომ სიყვარული ხარ, მამა გაბრიელ. გაბრიელ ბერის სულის ყოველი გოჯი, ყოველი მისხალი მოყვასის სიყვარულით იყო გაჯერებული. შეუძლოდ იყო, სენაკიდან ვეღარ გადმოდიოდა, როცა მისმა საოცარმა ხმამ შეაზანზარა სამთავროს მიდამოები, მიყვარხართ ყველანი. ჩემო საყვარელო, დანო და ძმანო, დღეს ამ ადგილას დავამთავროთ წიგნის კითხვა, ჩემი სიცოცხლე თქვენი სიცოცხლეა და ჩვენი ღირსი მამის გაბრიელის მოგონებანი ჩვენ სულში აღიბეჭდოს და ჩვენს გავხდეთ მოყვარული ღვთისა, ერთმანეთისა და ღმერთმა ინებოს ტრის სიყვარულამდე წავიდეს ჩვენი სული და გული და გონება, მტერიც მოყვარედ მოგვექციოს ჩვენსკენ, უფლისკენ გამოეხედოს, თვითონაც გადარჩენილ იყოს და მისთვის ეს დამარცხება ჩვენთან გამარჯვებად ქცეულ იყოს, რადგან არც ერთი ადამიანი არ უნდა გვემეტებოდეს ჯოჯოხეთისთვის, არც ჩვენი სული და არც ერთი ადამიანი. ღმერთმა ინებოს ესეთი სიკეთისთვის მიგვექციოს, ყველა ადამიანი ჩვენთვის მოყვასი, დადაძმა გამხდარიყოს. ღმერთმა გაგახაროთ, მადლი მოგცეთ, დიდი წყალობა და ვილოცოთ, რათა ჩვენი უწმიდესი და უნეტარესი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი დელეგაციასთან ერთად მშვიდობით ჩამობრძანდეს და ღმერთმა ინებოს, რომ ამ სოფლიო კრების საკითხი ჩვენი ეკლესიისთვის სასიკეთო დამთავრებული იყოს, რადგან მერვე სოფლიო კრებაზე ნათქვამია, რომ ეს იქნება ავაზაკთა კრებაო. ამიტომ ჯერ წინა კრება ჩატარდა, წინა მოსამზადებელი სამუშაოები და ღმერთმა ინებოს, თუ ისე ვერ დააწყობენ ყველაფერს, როგორც ღვთისმსახურება არის და მაინც შედგება კრება, საქართველოს ეკლესიის წარმომადგენლები იქ აღარ დასწრებოდნენ და დაეცვას ქართულ ეკლესიას მართლმადიდებლურ სარწმუნოება, როგორც იოანეს გამოცხადებაში წერია, რომ აი სწორედ იქ წერია, რომ საქართველოს ეკლესია ერთადერთი, რომელიც ბოლომდე საუკუნის დასაწყისიდან ბოლო ჟამამდე ერთგულებით დაიცავს მართლმადიდებლურ სარწმუნოებას და ამაშია ჩვენი გადარჩენა. აი ეს არის საქართველო. ამიტომ ვერ დამარცხდება საქართველო. სულაც რომ დაიშალოს, როგორც მამა გაბრიელი ამბობდა, დაიშლებაო, მაგრამ ლაზარე რომ აღადგინა უფალმა, რომელიმე ნეკნი აკლდაო, აი ესე იქნება საქართველო ნიკოფსიდან დარუბანდამდეო. ეს არის წმინდანის სიტყვები, გჯეროდეს ოღონდ ისე ვიცხოვროთ, რომ ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა ამ გაბრწყინებაში. თორე დღეს რაც ხდება, ამაში არ ჩანს გამწყინება. ამაში ჩვენი დაცემა და საქართველოს დაშლისკენ მივდივართ. მიწებს ვკარგავთ, რწმენას ვკარგავთ, მაგრამ ეტყობა ესე უნდა დავეცეთ ბოლომდე, რომ მერე წამოვდგეთ, ფიზიკის კანონია. და აბა თქვენ იცით, რომ ამ დაცემაში ისე არ დავეცეთ, რომ ვეღარ წამოვდგეთ, არამედ წამოვდგეთ
ისე უფალ შევგაღადოთ და უფალმა იესო ქრისტე მინებოს ჩვენი წამოდგომა, გაბრწყინება და გადარჩენა. ამინ. გაიხარეთ ჩემო მეგობრებო. დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისათვის.